პირველ აგვისტოს დაწყებული სამხედრო სამსახურის საშემოდრომო გაწვევა დეკემბრის ბოლომდე აგრძელდება. წვევამდელებს შორის არ ხვდებიან ჯანმრთელობის პრობლემის მქონე პირები, ასევე სტუდენტები და დედისერთები. შეგახსენებთ, რომ სამხედრო სამსახურში გაწვევა წელიწადში ორჯერ ხდება. მომდევნო საგაზაფხულო გაწვევა 1 თებერვალს დაიწყება და ივნისის თვეში დასრულდება. მთავრობის დადგენილების თანახმად საშემოდგომო გაწევა დაიწყო 1 აგვისტოდან და გრძელდება დეკემბრის ბოლომდე. სიახლეები არაფერი არ არის, ჯერჯერობით ვიყვებით ისე იმ პროცესებს, რა პროცესები, რა მდგომარეობითაც და როგორც მუშაობდით, ჩვეულებრივად ვიძახებთ გასაწვევ რესურსს, რომლებიც ექვემდებარებიან გაწვევას, რომლებიც არ ექვემდებარებიან, წარმოადგენენ შესაბამის დოკუმენტს. სტუდენტებია, დედისერთებია თუ ასე შემო. ასე რომ პროცესი მუშაობის მიმდინარეობს კანონის სრული დაცვით. მე ყველას მოუწოდებდი, ყველა ახალგაზრდას, რომ დაფიქრებული იყვნენ და გადაიდგათ ის ნაბიჯი, ის ვაჟკაცური ნაბიჯი, კაცური ნაბიჯი, რასაც ქვია, თავის სამშობლოს, რომ ემსახურონ ღირსეულს. დღეს არაჩვეულებრივ პირობებია ყველგან, ყველა სამხედრო ნაწილში.